Mugesalme, bit chemo megobrebo, arosarhis, umrebot, arosarhis, gamum terebo. Tkenim kopebit arosarhse, romazedat mendinarobs arosgashla, azet temase. Rogorikneva tkeni sasiparulu ambebi. Shekitkhobs dausval, zalien ise spontanurat ra shekitkhobits momiva, romeli shekitkhobits aktualuria tsiritadat. Tkhen ro gjirdebat ai iseti shekitkhobi. Vnachot. Dar usuhteba santeli da santelit avantot. Rogor khedavs taro tken sasiparulo ambebs. Tken sasiparulo situatsias rogor khedavs. Kentuis gaishleba taro titeli da shavi brilliantebi da Jane Austen's taro. Eseti lamasi. Odit davitsqot Jane Austen's taro ti. Darchit videos bolonde miqurat misminet sheliba tken iqot is adamiani. Gizidat rezonirdeba es informatsia. Ese igi vsaubrobt temaze. Tkveni sasiqvarulo situatsiebi, rogor khedavs ekhla am etapze tkven sasiqvarulo situatsias. Ra situatsiashi imqopebit nakhot. Ra situatsiashi imqopebit. Aba vnakhot rogor khedavs tkven situatsias. Darchit videos bolonde. Iqurat misminet. Ეკრანზე ხედავთ ლაბრადორის ქვისგან გამოთლილ მინდა იანის ენერგიების გამოსახულებას, ქალური და მამაკაცური ენერგიები, რომლებიც გვმართავენ. თვითონ ეს ქვა ლაბრადორი არის დამცავი ქვა, იცავს პიროვნებას, ოჯახს, სახლს, საქმიანობას, ძალიან სერიოზულად დამცავი ქვა არის. Ехла айхла амцучи месква мицавс на им вткат уакопити энергиебисаган рад შეიძლება წამოვიდეს შემკენ ჩემი არხი გამოწერილი აქვს უკვე 7000 ადამიანს და ამ 7000 ადამიანიდან ვინც ის ალბათ რამდენი არის არაკეთილ მოსულნე ხო ჩემს მიმართ აი სწორედ ეს ქვა მიცავს აი ამ ადამიანების ენერგეტიკისგან მათი თავდასხმისგან. ესე მუშაობს ეს ქვა ლაბრადორიტი. კი ბატონო, როგორ ხედავს თქვენ სიტუაციას, აი ეხლა თქვენ სასიყვარულო სიტუაციას. გაშლა არის საჯარო და არა პერსონალური, რა თქმა უნდა, ეს არის საჯარო გაშლა. ნახოთ აბა როგორ ხედავს. Ეს არის ნუ ახალი გაცნობა, ახალი ურთიერთგაცნობა. ერთმანეთით ხართ, აი აღფრთოვანებულები, ძალიან მოგწონთ ერთმანეთი. აი ამ არკანის მიხედვით ვერ გავთვლი ახლა რამდენად გრძელვადიანია ეს ურთიერთობა. უბრალოდ აქ ჩანს აი პირველი ძალიან კარგი შთაბეჭდილება, რომ ფიქრობთ ერთმანეთზე, აღფრთოვანებული ხართ ერთმანეთზე და რომ გინდათ აი როდის მოხდება კიდევ თქვენი შეხვედრა. Ai ragața ise. Nahut aba ampironebis pikrebi tkvens mimart. Ampironebis pikrebi am etapse. Ai am ragața ahali gatsnobis fonze. Es adamiani mzat aris rom tkventan ertat ganagzos tskhovreba. Sitsotskhlis bolomde da ojakheba da ase shemdeg. Mas twinshi utrialebs aes asrebi. Tkveni gznobebi mis mimart nahut. Tkveni gznobebi. Modit nuavchkardebit tsinastsar ragatsa movlenebs nu gadavaxtebit tavs. Tavze da es ara kvia ak chan sagatsoda emotsiuri foni ragatsasan dakavshirebit.
საცეყვარულო გზა ჩანს, საცეყვარულო გზასთან დაკავშირებით მე არ ვიცი რა მოხდება აგამ გზაზე. ეს იქნება საცეყვარულო შეხვედრა, იქნება ადგილი კოცნას, ოფერებას. Agretve, ეს არის დღის გზაზე, სადღაც არ ვიცი შეიძლება ქალაქ გარეთ მოხდეს გასეირნება. Da, ai am gazerne basan dacă avșii rebiti, avit ცოტა ფრთხილად. Რაღაც ისეთი არ მოხდეს, რაც თქვენთვის მიუღებელია. Ყოველ შემთხვევაში, შეხვედრის აი ამ გაცნობის ამ ეტაპზე. Მე მერე არ ვიცით როგორ იქნება. Აბა ვნახოთ, მოვიშველიოთ ერთი რა ხდება აი ამ გასეირნების დროს. Შეიძლება ეს უკვე მოხდა. Შეიძლება უკვე მოხდა. Რაღაც აი ძალიან ახლო წარსულში. Aba vnachod Jane Austen's ra informatsia aqs am gaseirnebastan dakavshirebit. Ra sheileba momxdariqo. Aba vnachod. Atianis gulebi. Atianis gulebi. Titkos gaseirneba zalyan kargat chans meore damovid Atianis gulebi tkventan mimartebashi. Am ურთიერთობასთან მიმართებაში. Კარგით, მაშინ. Ესე იგი, ზოგადად როგორ ხედავს ამ თქვენს ურთიერთობას, თქვენს ახლად გაცნობილ ურთიერთობას? Ორი ინტელექტუალური ადამიანის გაცნობა თქვენ ორნი, აი ჩახართ აქ. Ეს არის ძალიან ისეთი, როგორ იცით, რომ აკვირდებით ერთმანეთის გრძნობებს და ამავე დროს უფრთხილდებით ერთმანეთის გრძნობებს. Მაგრამ იცით რა, ცოტა ღელვის მომტანია, ცოტა გაღელდეთ ეს ურთიერთობა რაღაც ტომღაც, რაღაცის გამო. იცით, თითქოს მოსვენება დაკარგეთ, მოსვენება დაგეკარგათ აი ამ გაცნობის მერე. Ნერვიულობთ, მოდით აი ასე ვთქვათ, ნერვიულობთ. Ნახოთ შემდეგ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობის გაგრძელებას ჯეინ ოსტინი. Ai tkven chanxart, es aris kalbatoni, romelis aris an konkorcinebashi namqopi, an gankorcinebuli, qov shemtkhovashi ekhla tavisupali. Shemdeg vnakhot aba, ase iki tkveni grznobebi mainteresebs, tkveni grznobebi. Ratum ganistit tkven am urtiertobas mi armesmis, uke meoret amovida eseti arkani. Tkveni ganstebi, ragats tipos არ იცით როგორ მოიქცეთ, ან და ნაბიჯის გადადგმა გიჭირთ, რაღაცა ვერ გადაგიწყვეტიათ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. Პიროვნება თქვენთან მიმართებაში როგორ არის განწყობილი? აბა ვნახოთ პიროვნება თქვენს მიმართ. Ნახეთ როგორ არის განწყობილი პიროვნება თქვენს მიმართ. გადასარევად რა გინდათ მე ვერ გავიგე ამ პიროვნებისგან სხვა, ეს პიროვნება ჩანს ძალიან კარგად, ძალიან კარგად, 4 არგანი მიმანიშნებს მაგაზე. Da, ესეც კიდე მეხუთე. Ესე იგი, აქ ჩანს საჩუქრები პატივისცემა, ყველაფერი ძალიან კარგი. Ვითომ ფიქრობთ, რომ გულის მოგება უნდა თქვენი? Კარგით, შევხედოთ, აბა ნახოთ. Რამდენად სურს ამ პიროვნებას თქვენი გულის მოგება, აბა როგორ ხედავს ტარო აი ამას? Ისე შევეკითხოთ წითელ და შავ ბრილიანტებს, აბა ნახოთ. Რამდენად სურს მისი გულის ნადები, მისი ინტერესი თქვენს მიმართ, აი ასე შევეკითხოთ, მისი ინტერესი თქვენს მიმართ. მისი ინტერესი თქვენს მიმართ, აბა ნახოთ. მისი ინტერესი თქვენს მიმართ. ესეთ რა არის, აი აქ ამოვიდა ასეთი რაღაცა. Თითქოს თქვენგან მოდის, აი ნახეთ ხუთიანის გულები. Ეს არის რაღაცა შინაგანი რაღაც ფარული მოუსვენრობა. Ეს მოდის თქვენგან, რაღაც აი თითქოს გაუწონასწორებელი ხარ, თითქოს რაღაც არ ხართ საკუთარ თავში დარწმუნებული და ამას ხედავთ, ამას გრძნობს ეს პიროვნება. Და ცოტა არ იყოს, შეიძლება საწყენიც იყოს მისთვის, აი ესეთი თქვენი დამოკიდებულება და შეურაცხმყოფელიც. Ვნახოთ აბა შემდეგ როგორ ხედავს. Ისეთ ამ დროს უნდა მოვიშველიო ხო სხვა განსხვავებული ტარო რაიდერი მინდა მოვიშველიო და ეხლავე მოვალ. აი ესე იგი, მოვიტანე ტარო რაიდერი და აბა ვნახოთ ერთი ტარო რაიდერი, რომელიც აი მართლა კლასიკური, მართლა ყველაფერზე რომ აქვს პასუხები.
ყველაფერზე. Აბა ვნახოთ ამ პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ. Ამ პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ რა უნდა თქვენგან, რა ჩანაფიქრი აქვს, როგორ ხედავს ამას ტარო. Ვნახოთ აბა ამ პიროვნებას რა ჩანაფიქრი აქვს თქვენთან მიმართებაში. Სურვილი, თქვენი ფლობის, თქვენი თქვენთან ინტიმის სურვილი აქვს ძალიან დიდი. Და ვნახოთ აბა რამდენად ამ სურვილის მიღწევის პერსპექტივა თქვენთან თუ აქვს, აბა ვნახოთ. თქვენთან ამის მიღწევის პერსპექტივა აქვს, ამის პერსპექტივა თქვენ წარმოიდგინეთ. თქვენთვის რამდენად იქნება ეს მისაღები, აბა რამდენად მისაღებია ეს მისი ჩანაფიქრი, აბა ვნახოთ. იცით რა არის, თქვენ არ გეწყინოთ, ეს არის ნამდვილი მამაკაცური ბუნება. Мамакаци, რომელსაც ქალი მოსწონს, ხო? Რომელიც გვერდით მიყვება ქალბატონს. Რა თქმა უნდა, ბუნებრივია, რომ მამაკაც სურვილი აქვს, ხო, ამ ქალის მიმართ. აბა სხვანაირად როგორ წარმოგიდგენია თქვენ რა, ხა პოლიტიკაზე ხომ არ საუბრობთ, ხო, ესეა. Თქვენი გასცირება ეს ყველაფერი უკავშირდება ინტიმთან, მიდის, ხო, ეს ყველაფერი. Მოდით ვნახოთ ახლა რამდენად მისაღებია ეს თქვენთვის. ამ ეტაპზე. Ну, თქვენ თითქოს მზად ხართ ამისთვის, რომ მიიღოთ. Ну, в შემთხვევაში აქ ესე ჩანს. Და ვნახოთ, რას მოიტანს ეს ინტიმი თქვენთვის. Ახლა ნახეთ რა ხდება. თქვენს თვალწინ მიიღებ არკანებს, მე მგონი ხედავთ, რომ არ ვალაგებთ, არ ვაწყობთ ჩემი ინტერესების მიხედვით. Აქ ჩანს უკვე ინტიმის მერე რაღაცა ხდება. Შეიძლება ემოციების გაციება, სიყვარულის გაციება, გრძნობების გაციება, გრძნობები იყოფა შუაზე. Და აი აქ უკვე ფრთხილად იყავით. Ექნება ადგილი ორგულობას. Ანუ ეს არის ტიპიური როგორი სიტუაცია, იცი, ადამიანი რომ თავისას მიაღწევს და შემდეგ რომ განაგრძობს რაღაცა ისე გზას. Ამიტომ ესე იგი აქედან ესეთი დასკვნა გამომაქვს, რომ თქვენ ფრთხილად უნდა იყოთ ამ პიროვნებასთან. შეცდომა არ დაუშვათ. ეს პიროვნება დიდი მონდომებით ცდილობს თქვენს მოხიბვლას, რომ თქვენივე სურვილით წახვიდეთ ის ნაბიჯი გადადგათ, რაც სწორედ ამ პიროვნებას სურს. გესმით? თქვენივე ნაბიჯით მოხდება ეს ყველაფერი. Და მე ვნახოთ აბა, ესე იგი აქ ჩანს მისი, აი ცოტა ესეთი გაციება, ორგულობას აქვს ადგილი. Და თქვენი кошмарში ყოფნა. Ну, ესე იგი სასაულე ისე აეწყო ეს ინფორმაცია. Თქვენი ცრემლები, თქვენი გულისყვეტა, თქვენი ემოციები ჩანს ამასთან დაკავშირებით, რომ თითქოს რაღაც აი თითქოს кошмаრიდან რო გამოვა ადამიანი და ძალიან ნანობთ, იცით, ნახეთ, ძალიან ნანობთ მომხდარს. Მაგრამ მინდა გითხრათ, აქ არის დამაიმედებელი ინფორმაცია წამარკაზე, რომ თქვენს მომავალში არის ყველაფერი კარგად დალაგებული, აი როიტყვიან წარსულში რჩება ეს ტკივილი, დრო ყველაფრის მგურნალია. Да, რო თქვენს ხელთ არის თქვენი მომავალი და ეს ყველაფერი მომავალი იქნება ძალიან მშვიდი და ძალიან კარგი. Ასე რომ ეს მართლაც როგორც кошмарული სიზმარი ისე გაგახსენდებათ. Და შეიძლება აღარც გაგახსენდეთ, იმდენად კარგი, დალაგებული და მშვიდობიანი მომავალი გელოდებათ. Მოდით ვნახოთ თქვენი მომავალი. მოკლედ ისე ძალიან და დავასრულოთ. თქვენი მომავალი. კიდევ მიყვება სინანული, მაგრამ ამ სინანულს თითქოს ანეიტრალებს თქვენი ფინანსური მდგომარეობა. უკაცრავად. თქვენი ფინანსური მდგომარეობა ახალისებს, ასე ვთქვათ, გახალისებთ თქვენ. Და ნახოთ თქვენი მომავლის გეგმები, ну, მშვენივრად კარგად მткиცეთ გრძნობთ თავს, შეიძლება გამოშდეს თქვენ ცხოვრებაში კიდევ მამაკაცი. Მაგრამ ნუ ამაზე სხვა დროს ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს არ არის პერსონალური გაშლა. ეს არის საჯარო გაშლა. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. დამიკავშირდით, დამიმესიჯეთ. ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ.
aplicațiile care mi-ți te bolin, ich romel aplicația și multe bătrâni ca să o preba. Da, mirecet, da, mi mesiget, da, când uiți gaușalot, taro, când uiți gaușalot, taro, când să aveți șechit hvebse, când să aveți șechit hvebse, am șechit hvebit, am informații, când i knebit, capt hilebul, am șei iara hebuli, e să-l speso, e să-l mușo, personal urat, aș listro, taro. Și dacă se ne ducem pe telefon, este numărul 5-9-9, 5-7-7, 3-8-3, vime ori 5-9-9, 5-7-7, 3-8-3, da mi reget, da mi mesiget, da tu când uzgau șalot, daros karti. Minda gis urot jamte lupa, petinere pa kargat opna, da 5-parve lupa, konotet. Momoval șahvedra.